Studia ხათო წარმოგიდგენთ. ილია ჭავჭავაძე. ჩვენი ხალხი და განათლება. Თბილისი, 26 ოქტომბერი, 1899 წელი. დღეს ჩვენშიაც კი ბევრი არ არის იმისთანა კაცი, რომ არ იცოდეს, რა კარგი რამ არის ადამიანისთვის ცოდნა, სწავლა და განათლება. Კარგი რამ არის, მაგრამ ჩვენ და სამწუხაროდ მეტად ფეხმოკლედ გვესმის ეს სიკარგე ცოდნისა და სწავლა-განათლებისა. ჩვენ იგი მოგწონს როგორც იმისთანა მორთულობა, იმისთანა სამკაული, ურომლისოდაც ადამიანს შეუძლიან ასე თუ ისე ცხოვრების გზა დაჰლიოს, იოლად გამოვიდეს ხალხსა და ქვეყანაში. ერთის სიტყვით, ურომლისოდაც არც ახშივა კაცს და არცა სცივა. ამის გამო ცოდნის არქონას ისევ უყურებთ, როგორც არქონას მორთულობისას, სამკაულისას, სახელდობრ იმმორთულობისას, იმ სამკაულისას, რომელიც თუ არის ხომ რა კარგი, თუ არა და არ ახირს იმისთვის კაცმა თავი შეიწუხოს, თავი იტკინოს. ჩვენი შეცდომა სწორედ ამაშია. ცოდნა, სწავლა განათლება, ასე ახსნილი და გაგებული სწორედ ცოდნისა და სწავლა განათლების შეგინება, გაუპატიურება. ცოდნა სწავლა განათლება დღევანდელ კაცისთვის არსებითი პურია. უამათოდ ადამიანი დღეს ყველაფერს მოკლებულია, ადამიანობასაც, სარჩო საბადებელსაც, ღონესაც და შეძლებასაც. დღეს უცოდნელად, უსწავლელად კაცი ერთ ნაბიჯსაც ვერ გადასდგამს ცხოვრების მოედანზე უმარცხოდ და უძლეველად. ცხოვრების მოედნიდან ბურთი დღეს მარტო მცოდნეს გააქვს, მარტო მცოდნეს აქვს საკმაო და საპატიო კერძი წუთი სოფლის სუფრაზედ. და თუ უცოდინარისათვის რჩება რამე, ნარჩენი მარტო მცოდნეს ნასუფრალია. ცოდნე კაცის სუფრის ნაბღერტია. დღეს მარტო მცოდნე და ნასწავლია ბატონი, და უსწავლელი უცოდინარი კი მისი ყურმოჭრილი ყმა, რომელიც ძალაუნებურად იძულებულია იმას დასჯერდეს, რასაც მცოდნეს და ნასწავლს მორჩება, რასაც მცოდნე და ნასწავლი ხელს არ აჰკიდებს, როგორც მისთვის უღირსსა და გამოუსადეგს. ჩვენ გვავიწყდება, რომ ცოდნა, სწავლა განათლება დაუშრეტელი წყაროა, როგორც კაცად მყოფობისათვის, ისე თავის სარჩენად, ქონებისა და სარჩოს მოსაპოვებლად. რასაც მცოდნე კაცი ერთ საათში მოიამაგებს, იმას უცოდინარი მოანდომებს 4-5 საათს. შესაძლოა კაც სიმდიდრე თვალწინედოს და ვერ ახედავდეს უცოდინარობით, და ან ხედავდეს და არ იცოდეს, როგორ და რა გზით აიღოს და შინ შეიტანოს. და მცოდნე კაცი კი ქვასაც წყალს გამოადენს, სიმდიდრის წყაროს იქ ამოახეთქებს, საცა უცოდინარ სიზმარშიაც არ მოეჩვენება. ასეთი ძლიერება ცოდნისა და სწავლა განათლებისა ჩვენ საკუთარ თვალწინ შესაძლოა კაცმა დაინახოს. რამდენი მაგალითია, რომ უცხო ქვეყნელი ვინიც ის საიდან მოსული და ჩვენში შემოხიზნული, არამც თუ ლუკმა პურსა შოულობს, მდიდრდება, კეთდება ჩვენ შორის და ჩვენ კი ჩვენ საკუთარ სახლსა და ქვეყანაში, ჩვენ საკუთარ მამაპაპის ბინაზედ გვენატრება სარჩო და საგზალი ცხოვრებისა. ჩვენ მუდამ იმას ავჩივით და ვტირით, რომ ღარიბნი ვართ, ლუკმაპურის ილაჯს ვერსად გამხდარ ვართ. და ის კი აღარ გვახსოვს, ის კი აღარ გვაგონდება, სად და რაშია სათავე და მიზეზი ჩვენი სიღარიბისა. საკვირველია, თუ უცხო ქვეყნელი მოდის აქ, ამ მისთვის უთვისტომო ქვეყანაში, საცა არც ერთი მტკაველი მიწა აქვს, არც ერთი კაცი ჰყავს ხელშემწყობი და გულშემატკივარი, და მარტო თავის თაოსნობაზედ და მხნეობაზედ დანდობილი ხშოულობს საქმეს, თავს ირჩენს, მდიდრდება, კეთდება. ჩვენ რაღა დაგვემართა? ჩვენ, რომელთაც მიწაცა გვაქვს, მამულ დედულიც, ბინაც,
მახლობელნი და ნათესაობაც გყავს და მაინც უჩივით და ვტირით სიღარიბეს. ჩვენს საკუთარ სუფრაზედ სხვანი ძღებიან. ჩვენი საკუთარის ჯამიდან სველ ლუკმას სხვა იღებს, ჩვენის ქვეყნის რძენაღები სხვას მიაქვს და ჩვენ კი ცარიელზე დგასულნი მარტო ჩივით და ვტირით გვშიან და გვწყურიანო. ის კი ვიცით, რომ ტირილითა და ვიშითა სოფელი არ აშენდება. რათ არის ესე? იმიტომ არის, რომ უცხო ქვეყნელი იმ განძით, იმ საუნჯით მოდის ჩვენში, რომელსაც ცოდნა ჰქვიან და ურომლისოდ ეხლანდელ დროში თვითონ ფულითაც მდიდარი ღარიბია, რადგანაც უქმია და გამოუსადეგი. და უქმი და გამოუსადეგი ხომ მარტო ქონების მჭამელია და არა ქონების გამდიდებელი და გამაძლიერებელი, ქონების გამღებია და არა მომღები. ეხლანდელს დროში ნორვინი ფიქრებთ, რომ წინ წაუხვიდეთ მცოდნესა და განსწავლულსა და ან არარსებობისათვის ჭიდილში საეკონომიო მოედანზე გამარჯვება თქვენ დაინარჩუნოთ. ნაღებს ქვეყნისას და ცხოვრებისას მცოდნე კაცი ხდის და უცოდინარს სასულეპავად თუ დოდარჩა ღმერთს მადლობა შესწიროს. ჩვენი უცოდინრობა, უსწავლელობა ისე გვაბრკოლებს და გვაბრკოლებს, რომ ცილობაც ვეღარ გაგვიწევია ახალ მოსულთა უცხოელთათვის. ყველგან იგინი გვჯობიან, ყველგან იგინი წინ გვასწრობენ, გამოსარჩენს საქმეს ხელიდან მგვაცლიან. რას იზამთ? იმათკენ ცოდნა, განათლება, მიხვედრილობა და გაგებულობა. ჩვენკენ კი უვიცობა, სიბნელე, მიუხვედრელობა, გაუგებლობა. ამ სამწუხარო მდგომარეობაში მყოფნი რით უნდა შევეჭიდნეთ, რით უნდა გავუმკლავდეთ სწავლითა და ცოდნით შეთოფიარაღებულს, ცოდნითა და სწავლით გაძლიერებულს, გაღონიერებულს და გათამამებულს? რასაკვირველია იმავე არაღით, რითაც ისინი იმარჯვებენ ჩვენზედ, ესე იგი ცოდნითა და სწავლულობით. სხვა ვერაფერი გაუსწორებს ომს ცოდნასა, თუ არ ისევ ცოდნა. სხვა ვერაფერი გვიხსნის სიღარიბისგან, თუ არ ის ხერხი, ის უნარი, ის ძალღონე, რომელსაც მარტო ცოდნა და სწავლა განათლება იძლევა. ტყუილი ჩივილია, ტყუილი ტირილია უფულობისა და უქონლობისა. უნდა ვტიროდეთ და ვჩიოდეთ უცოდინარობას, უვიცობას, იმიტომ რომ სათავე და მიზესთა მიზეზი ყოველ უბედურობისა ეგ უვიცობა, ეგ ცოდნის უქონლობაა. მაშასადამე ცოდნა, სწავლა, განათლება მარტო სამკაული კი არ არის კაცისა. პირველ წყების საჭიროებაა, როგორც პური, როგორც წყალი, როგორც საჭმელი და სასმელი. ერთის სიტყვით, როგორც ყოველივე ის, ურომლისოდაც კაცს გაძლება და ხეირი ამ ქვეყანაზედ არ შეუძლიან. აქედამ აშკარაა, რას უნდა ეტანებოდეს ჩვენი ქართველობა, თუ სურს, რომ ჯანი მიეცეს მის სულსა და ხორცს ცხოვრების მოედანზედ საჭიდაოდ და გასამარჯვებლად. იგი უნდა ეტანებოდეს სკოლებს, სასწავლებლებს, ამ სწავლა ცოდნის მომფენელთ და მომავლინებელთ. მაგრამ აბა ერთი უყურეთ, ან ამ მხრივ რა ყოფაში ვართ? აქაც ჩვენ და საუბედუროდ სხვებზედ უკანა ვართ დარჩენილნი. რის გამო გავმართეთ საუბარი ამ ძველის ძველ და ყოველთვის კი ღირს სახსენებელს საგანზედ, ამას შემდეგ წერილში გამოვარკვევთ.